Nodar Imnadze moqles mis cabinetchi, Aslan Abashidis cabinetchi, ikve iqo Murman Omanidzets da ai mașin daiqra Murman Omanidze, daiqra Aslan Abashidze, ai Batumelebs axsots ekhla ai Roningebiani Aslan Abashidze da kiser shekhveuli Aslan Abashidze, romelis kargakhnis ganmalobashi atarebda am saxsotso daiqra mashin. Nodar Imnadzes mis sakutar savardznidan აქვს ვარდი დახატული ტყვიებით. Ეხლა არ იქნება რა თქმა უნდა შემოჭი. ვარდი ჰქონდა დახატული ჭერზე. Და ეხლა იმის თქმა რომ ნოდარ იმნაძემ ესროლა ასლან აბაშიძეს და მურმან ომანიძეს და თქვა აცილა შეუძლებელია. Თვითონ დეპუტატებმაც კი არიცოდნენ რომ იმ დღეს ხატდებოდა საქართველოს დამოუკიდებლობა, ხელი ეწერებოდა დამოუკიდებლობის დეკლარაციას. Ეს ალბათ იცოდა 253 ხელმომწერი დეპუტატიდან ალბათ 15-მა კაცმა იცოდა მხოლოდ და მხოლოდ რომ ეს იყო დამოუკიდებლობის გამოცხადების დღე და დეკლარაციაზე ხელმოწერიზე. მითუმეტეს ქალაქებში არიცოდნენ და 1991 წლის 9 აპრილს ხდებოდა ეგრეთ წოდებული სამგლოვიარო მიტინგი. Ну, 2 წლის თავი 9 აპრილთან 99 წლის თავიდან დაკავშირებული 2 წლის თავი და აი მე მახსოვს მოვდივართ სამგლოვიარო მიტინგზე პირდაპირ ერთად გადიოდა უზენაესი საბჭოს სხდომა და სადღაც 12 საათისთვის გამოცხადა რომ ხელი ეწერება დამოუკიდებლობის დეკლარაციას და ბათუმში მიტინგის წამყვანებმა შეცვალეს და პირდაპირ განაცხადეს რომ ჩვენ ვიმყოფებით სამგლოვიარო მიტინგზე რომელიც გადაიქცა უკვე სასიხარულო ამბის მომტანა და სასიხარულო მიტინგად და ნუ როგორც იტყვიან ეს სამგლოვიარო ნოტა უკვე შეიცვალა დამოუკიდებლობისაკენ და დამოუკიდებლობის მოპოვების ნოტისაკენ.